2148 კილომეტრიდან საქართველოს დემარკირებული აქვს მხოლოდ 275 კილომეტრი, ისიც მარტო თურქეთთან. დანარჩენ მეზობლებთან წლებია კომისია მუშაობს. ამჟამად საქართველოს აზერბაიჯანთან საზღვრის 65% აქვს შეთანხმებული, ხოლო სომხეთთან 50%. რაც შეეხება ჩრდილოეთ საზღვარს, რუსეთი შემოსულია საქართველოს ტერიტორიების დიდ ნაწილზე და სტრატეგიულ სიმაღლეებს აკონტროლებს. ოკუპირებული ტერიტორიების გარდა რუსი მესაზღვრეები სხვადასხვა დროს ჩადგნენ დარიალის ხეობაში, რაჭაში, მთათუშეთში და ხევსურეთში. საქართველოს სახელმწიფო ტერიტორიებისა და საზღვრების პრობლემის წინაშე მხოლოდ რუსეთი საქართველოსთან სახმელეთო საზღვრის 894 კილომეტრიდან დიდ ნაწილს აკონტროლებს. ცვლილებებია სომხეთსა და აზერბაიჯანთან საზღვარზეც. თადარიგის პოლკოვნიკის სასაზღვრო უწყების სარდლის ყოფილი მოადგილე გელახუციშვილი რუსეთისგან მოსალოდნელ საფრთხეზე საუბრობს. რუსეთი არაფერს არ აკეთებს წინასწარი გათვლისა და გაანგარიშების გარეშე. უნდა ვივარაუდოთ, რომ ის დაცვის ზოლს აკეთებს, ეხლა კავკასიის ქედს გადმოღმა. და მიანიშნებს ეს იმას, რომ შეიძლება სერიოზული პრობლემები შეექმნას ცოტა ხანში ჩვენ უკვე პირიქითა ხევსურეთსა და თუშეთში. კავკასიის საკითხებში ექსპერტი მამუკა არეშიძე ამბობს, რომ ტერიტორიების დაკარგვის ტენდენცია ყოველწლიური მოვლენაა. ამასთან არეშიძე ჩრდილოეთ საზღვარზე მოსკოვის გააქტიურებას რუსეთის მიერ თავდაცვის ზღუდის ჩამოყალიბებას უკავშირებს. რუსეთი ეს ყველა ქმედება სამხრეთ კავკასიის მიმართულებით ორიენტირებულია იმაზე, რომ რუსეთმა მომავალში არ დაკარგო ჩრდილოეთ კავკასია და ამისთვის ყარყარად იდგეს სამხრეთ კავკასიაში. საზღვრის დელიმიტაციასთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიცია აქვს მმართველ გუნდსაც, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისიის ხელმძღვანელი შოთა მალაშხია ამბობს, რომ დელიმიტირებული და დემარკირებული მხოლოდ თურქეთთან სახმელეთო საზღვრის მონაკვეთია. საპირისპირო საცხადებს გოკა გაბაშვილი. ერთადერთი საზღვარი, რაც გარკვეული, ეს არის თურქეთთან, ეს არის საბჭოთა კავშირის დროინდელი საზღვარი თურქეთსა და საბჭოთა კავშირს შორის. ჩვენ არც ერთ ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან გარდა ერთი ქვეყნისა პრობლემა არ აქვს და საზღვრის დემარკაცია არის მიმდინარე პროცესი. ბოლო წლებში საქართველო რუსეთის საზღვრის მონაკვეთზე 53 უღელტეხილიდან 25 ორივე მხრიდან რუსეთი ფლობს. რუსები დღემდე აკონტროლებენ სტრატეგიულ სიმაღლეებს მარუხზე, მამისონზე, როგზე, დიკლოსა და ფიჭობთან. ცვლილებებია სამხრეთითაც, წითელ ხიდთან, დავით გარეჯსა და ერისიმეთთან. საბოლოოდ დადგენილი არ არის სახელმწიფო საზღვრის მონაკვეთები არც სომხეთთან და არც აზერბაიჯანთან. სიუჟეტის ავტორი ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვიტავა იმყოფება სტუდიაში ჩვენთან. გიორგი, რას ფიქრობ ისეთ ქვეყნებთან, როგორც რომელთანაც პრინციპში გვაქვს კეთილმეზობლური ურთიერთობა, იგივე სომხეთი და აზერბაიჯანი, რატომ ვერ ხერხდება წლების მანძილზე საზღვრის დადგენა? საკმაოდ დიდი, საკმაოდ ბევრი წლებია, რაც მიმდინარეობს სადელიმიტაციო კომისიების მუშაობა, როგორც სომხეთთან, ასევე აზერბაიჯანთან. თავის დროზე მიმდინარეობდა ანალოგიური სამუშაოები რუსეთთანაც, თუმცა 2008 წლის ომის შემდეგ ეს პროცესი ჩაიშალა. რაც შეეხება აზერბაიჯანს, მოგეხსენებათ, რომ აზერბაიჯანის კონსტიტუციით სახელმწიფო საზღვრის შეცვლა მხოლოდ და მხოლოდ რეფერენდუმის გზით არის შესაძლებელი. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენს კონსტიტუციაში არის საუბარი იმაზე, რომ არ შეიძლება და აკრძალულია სახელმწიფო საზღვრის შეცვლა. მხოლოდ ბ პუნქტი ითვალისწინებს, რომ მხოლოდ საქართველოს უმაღლეს სახელმწიფო ორგანოთა განსაკუთრებულ გამგებლებს მიეკუთვნება სახელმწიფო საზღვრის სტატუსი. აი, გარეჯის მაგალითზე, თუ არის შესაძლებელი ტერიტორიების გაცვლა, თუ არის საერთოდ ასეთი პრეცედენტი ქვეყნებს შორის ურთიერთობაში? ჯერჯერობით აზერბაიჯანთან მიმართებაში დაზუსტებული არაფერი არ არის. სადელიმიტაციო კომისიების მუშაობის პროცესი გრძელდება და მხოლოდ აი ამ კომისიების მუშაობის შედეგად უნდა გახდეს გასაჯაროვდეს ინფორმაცია და საზოგადოება მიიღოს ზუსტი და ამომწურავი ცნობები. რაც შეეხება რუსეთს, რატომ არის, რომ იქ სადაც წლების მანძილზე იდნენ ქართველი მესაზღვრეები, ეხა რუსული საგუშაგოებია გახსნილი, მე არ გულისხმობ ოკუპირებულ ტერიტორიებს? არის ექსპერტული დასკვნები ამასთან მიმართებაში, რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში იყო ორეშელონიანი დასვა, რომელიც გულისხმობდა მაშინდელ ნატოსთან მიმდებარე ტერიტორიაზე, ან სამხრეთ საქართველოს მიმდებარე ტერიტორიაზე განსაკუთრებული სამხედრო ობიექტების განლაგებას. მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, რუსეთმა დაიწყო ახალი სტრატეგიის გამოყენება და მეორე, ეგრეთ წოდებული მეორე ეშელონის ამოქმედება, რომელიც საქართველოს ჩრდილოეთ საზღვარს გასდევს ზოლად. აქ იგულისხმება, როგორც აფხაზეთის მონაკვეთი, ასევე დარიალის ხეობა, ასევე რაჭა-ლეჩხუმი, ასევე მთათუშეთი, ხევსურეთი და დიკლო ომალოს მიმართულება. ყველა სტრატეგიულ მონაკვეთზე, როგორც ექსპერტები ამბობენ, ორმხრივად ხდება რუსების მიერ კონტროლი. ანუ გადმოწეულია სტრატეგიულ სიმაღლეებზე დგანან რუსი მესაზღვრეები. დიდი მადლობა. საზღვრის შესახებ გიორგი ცხვიტავა საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში.